რუსთავში საქართველოს განვითარების ფონდის რეგიონული ოფისი გაიხსნა რამდენიმე წუთში ქრონიკაში. ცენტრალურ ქუჩებზე დაზიანებული ინფრასტრუქტურა და ქრონიკის ექსპერიმენტი ცხრის ნახევარზე. Kita vartxal mogesalmebit tkuen uqrebt kronikas tskhris nakhavarze akhalomeb sofotsertsvadze gagatsnobt. Dges Rustavshi sakartvelos ganvitarebis fondis regionuli ofisi gaixsna fondis damfudznebelma Paata Burchuladzem sazogadoebas ofisis khemtsvanelits sarudgina. Fondis mizania mokhalakheebis maksimaluri chartuloba ekonomikuri, politikuri da sotsialuri temebis ganxelvashi. Mogvianebit Burchuladze darbashi shekrebel mosakhleobasats chekhvda, man mozol stumrebs organizatsiis khedvebi da prioritetebi detalurad gaatsno. Temis detal Nino Beridzis da David Badagadzis seuzhetshi. Paata Burchuladzem თანამოაზრეებთან ერთად რუსთავში საქართველოს განვითარების ფონდის პრეზენტაცია გამართა. Burchuladze ფონდის წარმომადგენლებთან ერთად მოსახლეობას შეხვდა და მათ ფონდის ხედვები და მიზნები დეტალურად გააცნო. ფონდის მიზანი ადგილზე არსებული პრობლემების შესახებ ინფორმაციის მოძიება, მათი გადაჭრის გზების დასახვა და ხელისუფლებისთვის წარდგენა იქნება. უახლოეს პერიოდში Paata Burchuladzis საქართველოს განვითარების ფონდი რეგიონალური ოფისების გახსნას და მონიტორინგის ცენტრის ამოქმედებას მთელი საქართველოს მასშტაბით გეგმავს. რუსთავში ასეთი ცენტრი დღეიდან მეგობრობის 24 ნომერში ფუნქციონირებს. ეს ძალიან საინტერესო შეხვედრა ქონდა, ძალიან მნიშვნელოვანი რუსთავის მაცხოვრებლებთან. მე ბედნიერი ვარ, რომ ასე ძალიან დაინტერესა ყველას, თუ რატო დაარსდა ჩვენი ფონდი და უმრავლესობამ ხალხისთან, აბსოლუტურ უმრავლესობამ გამოთქვა სურვილი, რომ მიიღოს საქართველოს განვითარებაში თავისი როლი ითამაშოს და მიიღოს წვლილი ამაში. მე ყველას ველოდები, უფრო სწორად ჩვენი ფონდი მეგობრობის გამზირის ნომერ 24-ში დღეს და გავხსენით ჩვენ ოფისი ჩვენი წარმომადგენლობა ქვემო ქართლში და მობრძანდით ყველას და გაწევრიანდით, ვისაც გნებავთ და ვისაც გაქვთ იმის იმედი, რომ საქართველოს განვითარება შესაძლებელია და ვისაც უნდა ამას თვლის მიღება. პირველ რიგში საერთოდ არის დეფიციტი ადამიანური ურთიერთობის სამწუხაროდ რა. შემდეგ რა თქმა უნდა, ეს არის სამრეწველო პოტენციალის განვითარება, რომელიც ვისაც შეიქმნა, მაგრამ შეიძლება იმ უკვე მიმართებით, როგორიც იყო თქვათ მეტალურგია, მიმართებით ვეღარც იყოს შენარჩუნებული და არც არის ამ ეტაპზე იმ საბაზრო ეკონომიკიდან გამომდინარე, მაგრამ აუცილებელია იმ მიმართულებით დანერგვა და განვითარება და გადაიარაღება, რომელიც ჩვენ ამ სოფლიო ბაზარიდან გამომდინარე საჭიროებას მოითხოვთ. დღეს იყო აქ გაშღერებული ერთ-ერთი მიმართულება, რომ შეიძლება როგორც თავისუფალ ეკონომიკური ზონათაც კი იყოს განხილული ქალაქ რუსთავი. იქიდან გამომდინარე, რომ უახლო ეს გვაქვს ჩვენ ახლოს აგერ მეზობელი ქვეყნები, ეს არის სომხეთი, აზერბაიჯანი, აქ არის სტრატეგიულად თქვათ კარგი მდებარეობა აეროპორტის და სხვა სხვა. პრეზენტაცია კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა და ნებისმიერ მსურველს საკუთარი მოსაზრების დაფიქსირების და მისთვის საინტერესო კითხვის დასმის საშუალება ჰქონდა. შეხვედრა საერთო ჯამში 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. მოლოდინის გადააჭარბა, ესე უშუალო დამოკიდებულებამ მოსახლეობასთან უშუალოდ ინფორმაციის მიტანამ და მათმა გეგმებმა, რომლებიც გითხრათ სიმართლედ რუსთავთანაც იყო გაშღერებული ეკონომიკური მიმართულებით და მე როგორც ერთ-ერთი მეწარმე გამოცდილება მაქვს გარკვეული ამ მიმართულებით, ძალიან დაინტერესდა და ფიქრობ, რომ შეიძლება რუსთაველებმა თავიანთი პროფესიული მიმართულებით ითანამშრომლოს ამ გუნდთან და ფიქრობ, რომ კონკრეტული შედეგიც იქნება. შეგახსენებთ, რომ საქართველოს განვითარების ფონდის ოფიციალური პრეზენტაცია ერთი თვის წინ გამართა. გასული პერიოდის განმავლობაში Paata Burchuladzem სამუშაო შეხვედრები გამართა ევროკავშირის ქვეყნების ელჩებთან, ამერიკის ელჩთან იან კელისთან, ასევე ეთნიკური უცხრესობის წარმომადგენლებთან და სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტებთან. რუსთავში არსებული რამდენიმე შენობა ნაგებობა კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაშია. ძეგლის სტატუსი კოსტავას ქუჩაზე მდებარე 6 შენობას და რუსთავის გიგა ლორთქიფანიძის სახელობის თეატრის შენობას მიენიჭა. დავით ჭიქიას განმარტებით რუსთავის მერის კულტურის განყოფილების სამსახური იზრუნებს, რომ მომავალში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების რაოდენობა ჩვენს ქალაქში კიდევ უფრო გაიზარდოს. შესაძლოა ზემოთხსენებულ ნუსხაში კულტურისა და დასვენების პარკიც მოხდეს.
არის ნაგებობები, რომლებსაც აქვს, ანუ დაარსდა ქალაქთან ერთად და აქვს გარკვეული სიმბოლური დატვირთვა, საკმაოდ, ანუ როგორც არქიტექტურული ნიმუშები საკმაოდ ლამაზია. ჩვენ გადავაგზავნით სამინისტროში დოკუმენტაცია რამოდენიმე შენობას და კარგი ის არის, რომ კოსტავას 18, 19, 21 და 22, როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ისე იქნა აყვანილი გარდა ამისა კოსტავას პირველი და კოსტავას ორი ნომერი. ჩვენი პერსპექტივა ზოგადად არის იქითკენ მიმართული, რომ პარკი, რომელსაც საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი უკავია ზოგადად რუსთავის არსებობაში და ანუ ფუნქციონირებაში ყოველდღური, მასაც რაღაც სტატუსი მიენიჭოს, იმიტომ რომ ანუ უნიკალური პარკია. რუკაზე ვართ უკვე დატანილები ქალაქად, რომელსაც აქვს ისტორიული მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, აღარ გაუჩნდეს იმისი სურვილი, რომ შეეხოს ხელოვნებათმცოდნეობისა და საზოგადოების გარკვეული წრის გარეშე ამა თუ იმ შენობას, ხელი მოკიდოს მას, მისი გადაკეთება მოინდომოს. შიდა ეზოებზე ეს არ ვრცელდება, ეს მხოლოდ გარეთა ფასადებზე არის, ამიტომ ადამიანებს არ უნდა შეეშინდეთ ამის, რომ ცხოვრობენ უნიკალურ შენობებში. რუსთავის კორპუსი 2016 წელს სამუშაოებს თებერვლის თვეში განახლებს. სამხანაგობის განვითარების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ქალაქში კორპუსის სამუშაოებისთვის მიმდინარე წელს დაახლოებით 3 მილიონი ლარია გამოყოფილი. ამ ეტაპზე რუსთავის IP ტენდერებზე მუშაობს კორპუსის პრიორიტეტი წინა წლების მსგავსად ამხანაგობების ხელშეწყობა და მათთვის მნიშვნელოვანი საკითხების სასიკეთოდ გადაჭრა. 2015 წელთან შედარებით რუსთავის კორპუსის ბიუჯეტი წელს გაზრდილია. 2015 წელში 2 მილიონ 800 75 000-მდე იყო მთლიანი ბიუჯეტი. წლევანდელ წელს გაიზარდა 155 000-ით. ანუ მთლიანად შეადგენს 3 მილიონ ლარს. პრიორიტეტები ისევ გახლავთ, რა თქმა უნდა, გადახურვა, კომუნიკაციები. რუსთავში მაკდონალდსის მშენებლობისთვის მზადება დაიწყო. სამუშაოების შემსრულებელმა კომპანიამ უკვე შემოსაზღვრა ის ტერიტორია, სადაც ობიექტი უნდა განთავსდეს. მაკდონალდსის გენერალური დირექტორის განმარტებით შენობა გამორჩეული იქნება როგორც მოცულობით, ასევე დიზაინით. სწრაფი კვების რესტორნის მშენებლობა ქალაქში მომავალი თვიდან დაიწყება და მიმდინარე წელს დასრულდება. სტანდარტები მოითხოვს, რომ იქნა შემოღობილი, ამიტომ რამოდენიმე დღეში ჩვენ მივეცდნება თვა, რომ შემოღობა დაიწყოთ. ეს არის შემოღობილი, ან ნახავენ ხელმძღვანელობა ვათი უკვე უშუალოდ და გადაწყვეტენ, რომელი მიმართულები დადგება. ანუ აქ დაახლოებით 5000 კვადრატამდეა, ანუ თქვათ აიღებს, თქვათ აღმოსავლეთ მხარეს უფრო დიდი აქცენტს შენობა აღმოსავლეთ მხარესკენ დაიდგება თუ დასავლეთ მხარეს დაიდგება. ანუ ამ ნიუანსში ათანხმებენ, ჩვეულებრივად, ანუ კომპოზიცია შეათანხმებენ, დანარჩენი მთლიანი სიტუაცია 5000 კვადრატზე განაშენიანდება და მე როგორც მაქვს ინფორმაცია, 1-1 ხუთეულში შევა საქართველოსში როგორც საუკეთესო მაკდონალდის შენობა. პროექტის დამუშავება მიდის ახლა ევროპაში, იმას ავსტრიაში, შვეიცარიაში და ავსტრიაში, რომელიც დასრულდება სავარაუდოდ ერთი წელი თავში. შენობა იქნება შედარებით უფრო დიდი და მასშტაბური ვიდრე ფინიში. იმ რამე თუ რუსთავში ახლა ჩვენ სავარაუდოდ 85 წელს არ გავხდეთ ახლა გავხდეთ. მოსულობითაც იქნება საკმაოდ საინტერესო. მაგრამ პროექტი არის არა ორიგინალური შედარებით, იმიტომ რომ დარბაზია დიდი, ბავშვთა გასართობის ცენტრია შიგნით. რუსთავში ალბათ ყველა თქვენთაგან შეუნიშნავს დამტროული და დაზიანებული ინფრასტრუქტურა. სკამებს ან მოაჯირი, ან საზურგი აქვთ მოგლეჯილი. ცენტრალურ ქუჩებზე კი ნაგვის ურნებია დაზიანებული. მოძველებული ინფრასტრუქტურაზე რომ არაფერი ვთქვათ, ქალაქში განადგურებული ინვენტარი აუცილებლად გაფიქრებინებთ, რომ ვანდალიზმით შეპყრობილ ადამიანებს რუსთავში საკმაოდ ფართო ასპარეზი აქვს. ქრისტინა ასლამაზაშვილი დღეს ქუჩის მავნებლობაზე მოგიყვებათ და გიჩვენებთ, რას ფიქრობენ თავად საზოგადოება მსგავს თემებზე. ეს ვიდეო ინტერნეტში სოციალური ქსელის მომხმარებლებმა ატვირთეს. ვიდეო კადრებში რუსთავის ერთ-ერთი ცენტრალური ქუჩა შარტავას გამზირია გადაღებული, სადაც ახალგაზრდების ჯგუფმა გასართობად უჩვეულო მეთოდს მიმართა. მოზარდები საყოფაცხოვრებო ნარჩენებისთვის განკუთვნილ ურნაში შედან და ქალაქის ქუჩებში სეირნობენ. გართობის მსგავსი ფორმა, როგორც ჩანს, ფეისბუქის რამდენიმე იუზერისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. მათ ვიდეო გადაიღეს და სოციალურ ქსელში ატვირთეს. ინტერნეტში გავრცელებულ კადრებს ქსელის მომხმარებლების მხრიდან არ ერთგვარ
მნიშვნელოვანი რეაქცია მოყვა. მათი დიდი ნაწილი ფაქტს მწვავედ აკრიტიკებდა და თანატოლებს გართობის მავნებლურ ხერხს უწუნებდა. დღეს ჩვენ რუსთაველებს ეს ვიდეო აჩვენეთ და მათი აზრიც მოისმინეთ. ახალგაზრდები მოაქვს ნაგვისურნა შიგნით ცხედან და ერთობიან. თქვენიაც ესეთი ფაქტი უნდა ხდებოდა, სადაც დასჯადი უნდა იყოს, ან თქვენ რომ შეხვდეთ მსგავს სიტუაციას, აი როგორ მიგწევთ? გასართობი იყოს რა. გასართობი არ არის და როგორ დაიწყო? არის დასჯადი რატომ იყოს? თუ ნაგავს დავლადაყრიან შეიძლება, მაგრამ თუ მე ხო ზიანდება ორნა მაგაზე. აი რა ბატონ ზიანდება შიგნით ცხედან? ერთობი არ არის. არ არის ზიანდება. ეს უნდა ისჯებოდეს სკავს ფაქტი. აი ვინ უნდა იყოს ამაზე პასუხისმგებელი? ვინ უნდა დასაჯოს? ვინ უნდა რეგულირებდეს ამას თქვენი აზრით? ვისია ეს ხონება და ვინ უნდა უბრუნდეს? ნუ ჩვენ ვერია სამი ის რომ თქვენი რაღაცები შეგვიძლია ეს. აი ეს გამწვანებად რაღაცას ისე თავის ის რა ვიცი როგორ ხო. აი ვინც ხელს ვადებს ამას? უნდა იყოს დასჯა. დაჯადი არა, მაგრამ თუ ბავშვები არიან, და მისის შეენიშნა და იმდენად გაღიზიანებული არიან, რომ ამას აკეთებენ. განა უნდა. ანუ თქვენი აზრი ჯარიმები? არა, არა. ჩვენ კიდე ჯარი კამას მას ახალგაზრდობას ჯარიმები უნდა კიდე. რუსთავის ერთ-ერთი ქუჩას ნაგვის ურნას მოათრევენ ახალგაზრდები და რაღაც აზიანებენ და თან ერთობიან ამით. ესეთი ფაქტი რო შეხვდეთ, აი თქვენ როგორ მოიქცეოდით? მილიციაში არ დავიკავდიყო ამ შემთხვევაში და თქვენაც ვინ უნდა მიხედოს იმ ყველაფერს, რაც თქვა ქალაქში, თუნდაც ნაგვისურნების სკამები, ანუ ესეთი ფაქტები უნდა ხდებოდეს? ალბათ, არა, რა თქმა უნდა, არ უნდა ხდებოდეს, რა აზიანებენ და თან რაღაცა ისეთი ელიტ ელექტრონიკის წინარე, ხო? უნდა იყოს თქვენი ჯარი ამ შემთხვევაში. კი, ყველა ვარიანტი უნდა იყოს. თქვენაც ვინ უნდა მიხედოს ქალაქში მაგალითად აი სკამებს, რომლებსაც ამტრევენ თავად მოქალაქეებმა? თუ თვითონ ჩვენ სხვამ ვერავი, თვითონ ჩვენ ხშირად ხდებათ ესეთი ვანდალიზმის ფაქტები? არა, მე არ დამინახავს, არ შევსწრებია. თქვენაც აი ესეთი მსგავსი შემთხვევები თუ უნდა იყოს დაჯარიმებული ან ქეთახმებით? დიახ. ქალაქში ხშირია შემთხვევები, როდესაც პარკებში, სკვერებში და ქალაქის ცენტრალურ ქუჩებზე ახლად რეაბილიტირებული ინფრასტრუქტურა რამდენიმე დღეში სავალალო მდგომარეობაში გვხვდება. სკამებს ან მოაჯირი აქვთ მოგლეჯილი, ან საზურგე. წინა საახალწლო დღეებში ჩვენი კამერის ობიექტივში მოხვდა გონაშვილის სკვერიც. უცნობმა პირებმა პარკის მთელ ტერიტორიაზე საახალწლო განათების ნათურები დაამსხვრიეს. იმის გამო, რომ კონკრეტული პირების დადგენა ვერ მოხდა, ისინი დაუსჯონნი დარჩნენ. ქუჩის მავნებლების თავდასხმის ობიექტი ყველაზე ხშირად საყოფაცხოვრებო ნარჩენებისთვის განკუთვნილი ურნებია, რომლებსაც მოქალაქეები მიზანმიმართულად ანადგურებენ. ნამდვილად ხშირი არის შემთხვევა ღორბლების მოპარვის ფაქტები, რადგანაც ჩვენ ისე ხელმეორედ მიხდება მისი შერემონტება. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ხშირი არის ხანძრის გაჩენა, რომელსაც ზოგი ხანდახან დაუდევრობით ჩდება ეს ხანძარი, ხანდახან კი სპეციალურად, რომ თვითონ ჩაანთებენ. ამიტომ მე მინდა, რომ თელ მოსახლეობას, რუსთავის მოსახლეობას მოუწოდო, რომ გაუფრთხილდეს ამ ქონებას, რომელიც არის ჩვენი ქალაქი, ჩვენი ხალხის და რომელიც საკმაოდ ძვირი, თითოეული ერთეულის ღირებულება ძალიან საკმაოდ ძვირია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მიერ გამოკითხული მოქალაქეების დიდი ნაწილი ქალაქის ინფრასტრუქტურის მოვლა პატრონობაში საკუთარ პასუხისმგებლობას აცნობიერებს, ჩვენ გარშემო ჯერ კიდევ რჩებიან ადამიანები, რომლებსაც ვანდალიზმი გართობის ან ხშირ შემთხვევაში ცხოვრების წესად აქვთ ქცეული. დღეს სხვა სიახლეებით პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დავმოკლებთ. რამდენად რეალურია დასაქმების პერსპექტივა ვირტუალური სივრცის გამოყენებით? რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. სამუშაოს ძიება ყოველთვის აქტუალური თემაა. დღესდღეობით საქართველოში მრავალი ვებგვერდი მოსახლეობას საშუალებას აძლევს ინფორმაცია მიიღოს სხვადასხვა ფირმებსა თუ კომპანიებში არსებული ახალი ვაკანსიების შესახებ. თუმცა მოქალაქეს განსხვავებული აზრი აქვს იმაზე, თუ რამდენად რეალურია დასაქმების პერსპექტივა ვირტუალური სივრცის გამოყენებით. ამ თემასთან დაკავშირებით ქრონიკამ გამოკითხვა ჩაატარა, რომლის მიხედვითაც მოსახლეობის უმრავლესობა მიიჩნევს, რომ სამსახურის მოსაძებნად ინტერნეტი კარგი საშუალებაა, თუმცა საქართველოში ამგზით დასაქმება არც ისე იოლია. ამჟამად არის დაახლოებით 1450 ვაკანსი აქტიური, რაც არის უკვე საერთოდ ისწრებს.
და ვთქვათ, ის მანძილზე საშუალოდ თავდება დაახლოებით 2000-2500 ვაკანსია. უმეტეს შემთხვევაში არის ცოტა 60% რომ აიყვანეს კადრი და აღარ ანახლებენ გაცხადებას. ყველაზე პოპულარული პოზიციები არის გაყიდვები, ეს ყველაზე აქტიურია, დაახლოებით გაყიდვებს აქვს 25-28%. შემდეგ მოდის კლიენტთა მომსახურება, შემდეგ არის საბანკო სფერო, ტურიზმი და რესტორანი, სასტუმრო ტურიზმი, რესტორანი, ეს ძალიან გააქტიურდა ბოლო პერიოდში და მეხუთე ადგილზე არის სამედიცინო. დანარჩენს უკვე ძალიან ცოტა პროცენტი უჭირავს. თუ მიიღებს ნორმალურ ფორმას ობიექტურად, თუ იქნება რა თქმა. რამდენიმე ჩემი ახლობელი დასაქმდა მაგალითად. სივითვარ დასაქმებული ახლა, მაგრამ მან მაინც აღვიძვი რომ მარტო ინტერნეტი არარეალური, ალბათ იშვიათად მინახე რომ ინტერნეტი ჩვენ დასაქმებული იყოს. მე მგონი ძალიან იშვიათად ხდება ეგეთი ამბავი. კი, რეალურია. გამეკია. დროის მოგების მიზნით უფრო შესაძლებელია. უფრო ადვილია. ადგზა მისვლა ჯობია, ვერიქით რო უფრო გაესაუბრები კარგად და დაფსაბოცვლიანად. ხან არ აქვს დრო უფროს მიგიღოს, ხან რაღაცა და ინტერნეტით უკვე იცი რომ არის სამსახურდე საქმდებია. ბევრი მიცდია და მინახია, მაგრამ დასაქმებულია მეტყვიადაც. კი, რეალურია, მაგალითად მე ვიყავი დასაქმებული. ჩემი გოგოს მაგით დასაქმდა ინტერნეტით ამდვილად. ახლა კი სპორტის სიახლეები. რუსთაველი კალათბურთელების საბერძნეთიდან დაბრუნდნენ 18 წლამდელთა გუნდი ქალაქ სალონიკში 4 დღე იმყოფებოდა, სადაც საკონტროლო მატჩები ადგილობრივ გუნდებთან გაიარეს. ამხანაგურ ტურნირში გამარჯობა რუსთავის გუნდმა მოიპოვა. უნდა აღნიშნოს, რომ საბერძნეთის გუნდები საკმაოდ ძლიერი შემადგენლობით არის დაკომპლექტებული და მოწინავე ადგილებს იკავებენ. მიუხედავად ამისა, რუსთაველებმა მათი დამარცხება საკმაოდ ადვილად შეძლეს. ამჯერად რუსთაველები საქართველოს ჩემპიონატის მეორე წრისთვის ემზადებიან. თამაშების სერია 17 იანვრიდან დაიწყება, სადაც ჩვენი ქალაქის გუნდი თბილისის მართვეორს დაუპირისპირდება. გონდა ორი თამაში, სერიოზული თამაში სერიოზულ გუნდებთან. იყო ეს ეპანომის გუნდი, ქალაქ სალონიკის და არის ესეთი გუნდი ირაკლისი, ძალიან მაღალი დონის გუნდი და ჩავატარეთ ამხანაგური თამაშები, სადაც ორივე თამაში მოიპოვეთ გამარჯვება. და კმაყოფილები ვარ ძალიან აემს შედეგითაც და მოსამზადებელი პერიოდითაც. ქრონიკაში საერთაშორისო ახალი ამბების დროა. ქალაქ სანტოსში ქიმიური ნივთიერებების საწყობში მომწავლელი აირის გაჟონვის გამო 60 ადამიანი ჰოსპიტალშია მოთავსებული. მომხდარის გამო მიმდებარე ტერიტორიებიდან მოსახლეობის ევაკუაცია განხორციელდა. ადგილობრივი პოლიციის ცნობით გაჟონვის მიზეზი ნატრიუმის ქლორიდის ავში წვიმის ჩასვლა გახდა, რამაც ქიმიური რეაქცია გამოიწვია. ინდონეზიის პოლიცია ტერორისტების ქსელს ეძებს, რომელიც სამართალდამცველთა ცნობით გუშინ მომხდარ თავდასხმებზია პასუხისგებელი. განხორციელებულ ტერაქტებს სულ 7 ადამიანი ემსხვერპლა, ამის გარდა დაშავდა 20 ადამიანი. მომხდარზე პასუხისგებლობა ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. გვატემალის პრეზიდენტის პოსტი ყოფილმა კომიკოსმა ჯიმი მორალესმა დაიკავა. ინაუგურაციის ცერემონიალს ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი ჯონ ბაიდენი, ესპანეთის ყოფილი მეფე ხუან კარლოს პირველი და სამხრეთ ამერიკის ქვეყნების ლიდერები ესწრებოდნენ. ცერემონიალის დროს მორალესმა აღნიშნა, რომ მას სასწაულები სჯერა და შეძლებს ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანას. ახლა კი სინოპტიკოსების პროგნოზი ხვარინ დელამინცე. წალკაში დღისით -1 იქნება, ღამით -12 ფიქსირდება, თეთრი წყარო დღისით -1, -5 იქნება ღამით. დმანში -1 იქნება დღისით, -12 ფიქსირდება ღამით, ბოლნიში +4 გრადუსი სითბო იქნება დღე, -5 ღამით, მარნეულში +7 გრადუსამდე გათბება დღე, +1 იქნება ღამით, თბილისში +6 იქნება დღისით, -2 ფიქსირდება ღამით, გარდაბანი +7 დღე, -2 ღამით, რუსთავში კი +7 გრადუსი სითბო იქნება დღისით, -2 ფიქსირდება ღამით. მე ამ ინფორმაციით ხვალ საღამომდე გამშვიდობებით, ნახვამდის.